მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა 5 საათზე. Მეუფე შიოს მოწამვლის შესახებ გავრცელებულ ინფორმაციასთან დაკავშირებით ამ წუთებში პირველი კომენტარი კეთდება საპატრიარქოში პირდაპირ ეთერში ვრთავთ ანდრია ჯაღმაიძეს. Mama, o șefuzlie da, arăt că oamenii informații au cel de ba, ne-au peșit, o să-i amtă obișnuit cu mare obastă, dacă au șire, nu-i uitați, va arăt că oamenii au cel de bune informații. Nacilobriv შეიძლება საფუძველი ქონდეს იმ ინფორმაციას, რაც გავრცელდა, ჩვენ გვაქვს ფაქტი, რომ მეუფეშიოს სისხლის ანალიზში არის გარკვეული ცვლილებები, აღმოჩნდა მძიმე მეტალების შემცველობა დაშვებულზე უფრო მეტი, სხვა დაზუსტებით, რა იმის თქმა, დღეისათვის რთული არის. Როგორი ინფორმაცია გაქვთ? Როგორი არის? Როგორ მოხდა ეს პროცესი? Თქვენ რა ეჭვები გაქვთ მამა ანდრია ამასთან დაკავშირებით? Სად მოხდა და როგორ მოხდა სავარაუდო მოწამვლა? Ერთს გეტყვით, რომ მეუფეშიოს მდგომარეობა დღეს არის ნორმალური, მუშაობს, პროცესშია ჩართული, ყველა პროცესში, რაც მის ყოველდღიურ სამუშაოს უკავშირდება. Ეჭვების და რაღაცა ვარაუდების გამოთქმა არ გონია ახლა მიზანშეწონილი იყოს, უნდა დაველოდოთ შემდგომი დაკვირვება და კვლევა, რას მოგცემს. Ეს ყველაფერი ახლა რაც არ უნდა ვთქვა, ყველაფერი იქნება ვარაუდები და ეჭვები მხოლოდ. Მთავარი აქ არის, რომ ორი სხვადასხვა მოსაზრება არსებობს. ერთი არის, რომ შეიძლება იყოს ყოფითი რაიმე ესეთი შემთხვევა, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ იყოს ჩარევაც და როგორც თქვენს შესაძლო არის, რომ ვიღაცის ინტერესში იყოს მისი აურა. Ჯერ ოფიციალურად არ მივიმართოს, უბრალოდ ნახოთ სიტუაციიდან გამომდინარე, უბრალოდ ჩვენ თვითონ ვიყავით კვლევის რეჟიმში, ჩვენ უნდა გაგვერკვია საკვების შემადგენლობაში, ხო არ იყო რაიმე მავნენი ნივთიერებები, ეს რაღაცა დროსთან იყო დაკავშირებული. დღეისათვის რაც ვიცით არის ის, რომ საკვები, რომელსაც იღებს, არის ჯანმრთელი. Ნუ ყოველ შემთხვევაში ის საკვები, რომელსაც მაღაზიაში ყიდულობენ მისთვის, ის საკვები არის ჯანმრთელი. Შესაძლებელია, რომ საპატრიარქოს წევრი ყოფილიყო ეს ადამიანი, ვისაც შესაძლოა მოეწამლა ის, ვინ შეიძლება სხვა შეხვდება? თქვენ ისეთ რამეს მეკითხებით, რომელსაც რაღაცა ძალიან ასეთი ქიფე ვარაუდები უნდა ვთქვა, არ შემიძლია ამის. ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ ავსტრიაში იყო, ამაზე რა შეიძლება ვთქვა? მისი ავსტრიაში ყოფნა თუ დასტურდება? არა. სამბურნალად. ის იყო ღვთისმსახურებაზე საპატრიარქოში. Სუსტად ვერ გეტყვით, ალბათ ერთი 2-3 კვირის წინ ალბათ. Რომ მოწამეს, ვის ინტერესებში შეიძლება შევხვდეს? Არ ვიცი, ვერ გეტყვით. ჩვენ ზოგადად მე მიმაჩნია, რომ როდესაც ხდება ადამიანის დემონიზება, როდესაც მიმდინარეობს მარგინალიზაცია და დემორალიზაციის მცდელობა არის, ეს ყოველთვის არის წინ ვსრები, ვიდრე მასზე რაიმე განხორციელდება ფიზიკური ზემოქმედება. ამიტომ შესაძლო არის, რომ არ დაუკავშიროთ ერთმანეთს ის კამპანია, რაც მიმდინარეობს ზოგადად ეკლესიის წინააღმდეგ და მეუფეშიოს წინააღმდეგ, ამას თუმცა თეორიულად ესეთი რამე შესაძლებელია. დღეს გავრცელდა დეტალებზე არ ვისაუბრებ ახლა, ხო, ეს მაინც პირადი ინფორმაცია არის, ამიტომ დღეს ამით შემოვიფარგლები და ნახოთ შემდგომში თუ იქნება რა სიახლე შემდგომში კიდევ გამორიცხავთ ამას. შორენა თეთრქოშვილის ვარაუდები არის ახლა გესმით თქვენ, რომ ახლა ამის ირული 1000 რამე შეიძლება ითქოს. რა თქმა უნდა, ყველაფერი ეს შესაძლოა იყოს ჭორები ნებისმიერ ადამიანზე. რა თქმა უნდა, უცხოეთში ხდება ანალიზები. Да, მოწამლა საერთოდ შეიძლება მომხდარი ხო სამების საკათედრო. ეს შეკითხვა ხოდამეს თვითონ ვერში ვერ გეტყვით. ბოლოკიფას დავსა საპატრიარქოს კლინიკის დირექტორმა მითხრა, რომ მან არიცოდა ამ ყველაფრის შესახებ მანამ, სანამ მედიაში არ გავრცელდა და როგორ გაიგეთ ან მისი მოწამვლის შესახებ სადაუდგინეს? შეუძლოთ იყო და ბუნებრივია, რომ
analizების გაკეთების აუცილებლობა დადგა. ანუ ანალიზებმა აჩვენა. ხო, ეს რომელ კლინიკაში იყო, ეს მაინტერესებს. ხო, არ არის აუცილებელი ახლა ყველაფერზე საუბარი. ხო, დემონიზებასთან დაკავშირებით და ზოგადად ეკლესიასთან დაკავშირებით გავხსნებული ინფორმაციებზე. ეს რაიმე კავშირშია ზოგადად მეუფეშიოს ამას? არ ვიცი, მე ამის გაგრძელება ვთქვი, რომ თეორიულად შესაძლოა უკავშირდებოდეს ერთმანეთს, თუმცა შეიძლება რომ სულაც არ იყოს. როგორც მოისმინეთ, დეკანოზმა ანდრია ჯაღმაიძემ ამწუთებში დაადასტურა, რომ მეუფე შიოს სისხლში უცხო მეტალები აღმოჩნდა. კვლევის შედეგად საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელმა ნაწილობრივ დაადასტურა, რომ შესაძლოა პატრიარქის თანამოსაყდრე მოწამვლეს მეუფე შიო ახლა თავს კარგად გრძნობს. ასე თქვა დეკანოზმა ანდრია ჯაღმაიძემ. მისი ანალიზის პასუხები გადაიგზავნა საზღვარგარეთ. არ გამორიცხავენ, რომ სწორედ საგამოძიებო უწყებასაც მიმართონ, რათა დაინტერესდეს საგამოძიებო უწყება. აღნიშნული თემით პატრიარქის მოსაყდრის სავარაუდო მოწამვლის შესახებ ინფორმაცია გავრცელდა გუშინ საღამოს. მედიაში სწორედ წერდნენ მედია საშუალებები, რომ ორი კვირაა პატრიარქის თანამოსაყდრეს წირვა აღარ ჩაუტარებია სამების საკათედრო ტაძარში. ეს იყო გიორგი აბაზაძე. მადლობა გიორგი. გიორგი ბაჩიაშვილს პროკურატურამ ბრალი წარუდგინა. პროკურატურის ინფორმაციით, თანა ინვესტირების ფონდის ყოფილმა ხელმძღვანელმა 39 მილიონ დოლარზე მეტი ღირებულების ბიტკოინი მიითვისა, რის შემდეგაც რამდენიმე უძრავი და მოძრავი ქონება შეიძინა და მართლმსაწინააღმდეგოდ მითვისებული კრიპტოვალუტისა და მისი განკარგვის შედეგად მიღებული განსაკუთრებით დიდი ოდენობით თანხის ლეგალიზება მოახდინა. მარიამ ქართველიშვილი ჩაგვერთვება ახლა ამ თემით პირდაპირ ეთერში. მარიამ, თუ არის ცნობილი, როდის გაიმართება სასამართლო აღკვეთის ღონისძიების შეფარდებაზე და თუ დაესწრება ბრალდებული ბაჩიაშვილის ხდომას? სახელმწიფო ბრალდებამ უკვე მიმართა სასამართლო შუამდგომლობით. ზუსტად 2 საათში არის შანიშნული გიორგი ბაჩიაშვილის ბრალდების საქმეზე აღკვეთის ღონისძიების შეფარდების საკითხზე მსჯელობა და უნდა ვივარაუდოთ, რომ გიორგი ბაჩიაშვილი საქალაქო სასამართლოში ფიზიკურად თავად გამოცხადდება. დღეს მთელი დღის განმავლობაში ვცდილობთ ბრალდებულთან დაკავშირებას, თუმცა ვიმყოფებოდით მის საცხოვრებელ სახლშიც, რეგისტრირებულ მისამართზე, თუმცა მასთან დაკავშირება ვერ შევძელით. რამდენიმე წუთის წინ კი ბაჩიაშვილმა თავად გვიპასუხა SMS შეტყობინებაზე, გვითხრა, რომ 7 საათზე მისი უფლებადამცველი სასამართლო პროცესის დასრულების შემდეგ უპასუხებს მედიის შეკითხვებზე. რაც შეეხება ჩვენ მომდენო შეკითხვებს, ბუნებრივად ვკითხეთ, აღიარებს თუ არა ის წარდგენილ ბრალს, რაზეც მან პასუხი გაქვცა, რომ მისი უფლებადამცველი უპასუხებს ყველა შეკითხვას, რაც სავარაუდოდ იმას ნიშნავს, რომ გიორგი ბაჩიაშვილს არ სურს ბრალდებასთან დაკავშირებით თავად საუბარი. მეკითხვით, ის წლების განმავლობაში მუშაობდა თანაინვესტირების ფონდში. მესაუბრეთ თანაინვესტირების ფონდს და მათ გვითხრეს, რომ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ის ხელმძღვანელ პოზიციას აღარ იკავებს. რაც შეეხება საგამოძიებო მოქმედებებს, ჩატარდა თუ არა საგამოძიებო მოქმედებები უშუალოდ ფონდში და ფონდის დოკუმენტები არის თუ არა ამოღებული, ამასთან დაკავშირებით თანაინვესტირების ფონდში საუბარი არ სურთ. ბრალდებულმა გბ 2015 წლის ზაფხულში მის მიერ პირადად მობილიზებული და ინვესტორის მიერ გადაცემული თანხებით კრიპტოვალუტა ბიტკოინის გამომუშავება მაინინგში ინვესტიცია განახორციელა. ბიტკოინის მაინინგის მომსახურების უზრუნველყოფას ახდენდა უცხოური კომპანია ბრალდებულის ფაქტობრივ მფლობელობაში არსებულ საწარმოსთან 2015 წლის ივლისში დადებული ერთწლიანი ხელშეკრულების საფუძველზე. ხელშეკრულების ღირებულებად 6 მილიონ 305000 ამერიკული დოლარი განისაზღვრა, საიდანაც ინვესტორის კუთვნილი თანხა შეადგენდა 5 მილიონ დოლარს, ხოლო ბრალდებულის 1 305 000 დოლარს. შეთანხმების ამებ გბუს დაევალა თანხების ინვესტირების ტექნიკური განხორციელების უზრუნველყოფა, ხოლო სავარაუდოდ მისაღები მოგება მხარეთა შორის ინვესტირებული თანხის პროპორციულად უნდა განაწილებულიყო. ასევე შეთანხმების ამებ ინვესტიციის შედეგად გამომუშავებული კრიპტოვალუტის საკუმულირება უნდა მომხდარიყო ბრალდებულის გამგებლობაში არსებული საწარმოს კუთვნილ კრიპტო საფუძველზე. ინვესტიციის შედეგად გაფორმებული ხელშეკრულების ფარგლებში ერთწლიან პერიოდში გამომუშავებული იქნა 24661 ბიტკოინი, საიდანაც ჩადებული თანხების პროპორციულად და გაწეული ხარჯების გათვალისწინებით ინვესტორის მიერ სუფთა მოგების სახით მისაღები კრიპტოვალუტა 8243.13 მიასედი ბიტკოინი შეადგინა. ბრალდებულმა, რომლის მართლზომიერ მფლობელობასა და გამგებლობაშიც იმყოფებოდა მაინინგის შედეგად გამომუშავებული სრული კრიპტოვალუტა, 2017 წლის ოქტომბერში ინვესტორს ჩადებული ინვესტიციიდან მიღებული სრული მოგების სანაცვლოდ მხოლოდ
დოლარი გადასცა, ხოლო დარჩენილი ინვესტორის კუთვნილი 8,253.13 მიასედი ოდენობის ბიტკოინი მართლსაწინააღმდეგოდ მიითვისა, რომლის ღირებულებაც მისი მართლსაწინააღმდეგოდ დაუფლების პერიოდში 19.215.800 დოლარს შეადგენდა. Საქართველოს თანაინვესტირების ფონდი ამ საკითხთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებს. რა თანამდებობას იკავებდა ბატონი გიორგი? Ამჟამად ბატონი გიორგი არის სამეთვალყურეო საბჭოს წევრია, უკვე აღარ არის ფონდის დირექტორი. როდის იყო ბოლოს ფონდში მოსული? ახლა საქართველოშია თუ არა? გიორგის განძიგი არ ვიცი, ხშირად ნამდვილად არ მოდის. საგამოძიებო მოქმედებები თუ ჩატარდა თვითონ ფონდში? არანაირი ინფორმაცია არ გვაქვს ამასთან დაკავშირებით. Თანაინვესტირების ფონდის ყოფილ ხელმძღვანელს 19.215.800 ამერიკული დოლარის გაფლანგვას ედავებიან. ზუსტად 7 საათზე არის ჩანიშნული საქალაქო სასამართლოში მის აღკვეთის ღონისძიების შეფარდების საკითხზე მსჯელობა. გეტყვით, რომ პროკურატურა მას დიდი ოდენობით კრიპტოვალუტის უკანონოდ მითვისებას და უკანონო შემოსავლების ლეგალიზებას ედავება, რაც ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 9-12 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ეს ხო მარიამ ქართველიშვილი, მადლობა მარიამ. საქართველოს ელჩმა უკრაინა უკვე დატოვა. გიორგი ზაქარაშვილს თბილისში ელოდებიან. ქრონიკასთან დიპლომატმა უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტროში გამართული შეხვედრის შესახებ ისაუბრა და აღნიშნა, რომ პატიმარ სააკაშვილთან დაკავშირებით უკრაინაში მცდარი წარმოდგენა აქვთ. მისივე განმარტებით უკრაინის პრეზიდენტის ვოლოდიმერ ზელენსკის გადაწყვეტილება გაუგებარი და უსაფუძვლოა. მთავარი ჩემი აღმოჩენა არის თბილისში ჩამოშლა და სამინისტროში მისვლა და სამინისტროს ხელმძღვანელობასთან გასაუბრება. ამ პროცესის შემდეგ არის დიპლომატიური ურთიერთობების დონის დაწევა, როდესაც არ არსებობს დანიშნული ან აკრედიტებული ელჩი. ეს ნიშნავს დიპლომატიური ურთიერთობების დონის დაწევას. ამის შემდეგ არის უკვე ურთიერთობების გაწყვეტა. ჩემთვის მთავარი აღმოჩენა იყო უკრაინის ტერიტორიის დატოვება იმ ვადებში, რაზეც შევთანხმდით უკრაინულ მხარესთან. ჩვენ არცერთ შემთხვევაში არ ვიქნებით ის მხარე, ვინც ხელშეუწყობს გართულებას ურთიერთობის გასაგები მიზეზების გამო და სწორად ითქვა გუშინო, ცალმხრივი მეგობრობის სამწუხაროდ ცალმხრივი, მაგრამ მაინც მეგობრობის რეჟიმში გავაგრძელებთ ურთიერთობას. ეს გულისხმობს, რა თქმა უნდა, მათ შორის დიპლომატიურ ურთიერთობასაც. მაგრამ როგორც ჩანს, უკრაინის ხელისუფლების გეგმები ან მისი ერთი ნაწილის გეგმები განსხვავებულია ამისგან და შესაბამისად მათთვის დღეს არ არის ხელსაყრელი საქართველოსთან მეგობრობა. რატომ აკეთებენ ამ ნაბიჯს, რატომ დგამენ? ეს სიმართლე გითხრათ, მე მეჩვენება, რომ გაუგებარიც არის, თუმცა მეორეს მხრივ უნდა ვთქვათ, რომ ეს მერწმუნეთ, რომ უკრაინის ინტერესებს ეწინააღმდეგება. ომის დაწყების პირველივე დღეებიდან მაშინ უკრაინამ გაიწვია ელჩი, როდესაც აშკარა პოლიტიკურ თემებთან დაკავშირებით ჯერჯერობით საერთოდ ლაპარაკი არ იყო. შემდეგ ეს გადაღებული მომონული თემა რუსეთთან დაკავშირებით, შავხრელებთან დაკავშირებით, ესეც ტყუილი გამოდგა და შემდეგ უკვე მოიგონეს, მოხარშეს ახალი ვერსია სააკაშვილის წამების მოწამვლის თემა, რომელმაც ასევე არ იმუშავა და სტრასბურგის სასამართლომ ამას წერტილი დაუსვა. ეხლა არის ცდელობა იმისა, რომ საქართველოს როგორმე არ მიეცეს სტატუსი კანდიდატის, რომ ამან გამოიწვიოს საზოგადოებაში დაძაბულობა. უკრაინის მიერ მიღებული გადაწყვეტილება არის უმძიმესი და მთადა წელწადახევის განმავლობაში უკრაინის ხელისუფლება ითმენდა იმის გამო, რომ ეს გადაწყვეტილება არის ძალიან მძიმე ქვეყნისათვის, მაგრამ ამაში დამნაშავე პირველ რიგში და მთლიანად არის საქართველოს ხელისუფლება. ფერი არედო სახეზე პრეზიდენტს, როდესაც ნიკო გვარამიას შეწყალების გადაწყვეტილებას აცხადებდა დამოუკიდებელი არ იყო ის ამ ქმედებაში. ამ განცხადების ავტორი ირაკლი კობახიძეა, რომელმაც სალომე ზურაბიშვილის გადაწყვეტილება გადაცემა იმედი ლაივში შეაფასა. ქართული ოცნების თავმჯდომარის სიტყვებს პოლიტიკურ სპექტრში შეფასებები მოყვა, რომელთა შინაარს სოფო ბერიძე გაგვაცნობს. პირდაპირ ეთერში ხარ, სოფო.
Nina Bunebrevi, ხელისუფლების ოპონენტები არ იზიარებენ Irakli Kobakhidzis არგუმენტებს და მეტიც ისინი დარწმუნებულები არიან, რომ Salome Zurabishvili საკუთარ გადაწყვეტილებაში იყო დამოუკიდებელი. Დღეს ოპოზიცია ამბობდა, რომ არ უკვირთ მართველი პარტიის წევრების მხრიდან მსგავსი შეფასებები, რადგან ოპოზიცია ამტკიცებს, რომ ხელისუფლების მიზანი არ არის ქვეყანაში დეპოლარიზაციის შემცირება. Ამწუხარია ის, რომ Prezidentul Gadmur, Martlis Pozitivna, vise se apasă, scapul lui Sneva, este matcan, mosolod nelisico, mat harsurt, realurat, am făcut anașite, polarizații zastruleba, mat surtrum, ola perigacaton, imisatvis. Promis recomandat să-i promis gadsemul, ce unii parteneri au smir, arșesul destul. Este mat arșeul, dictatist, amitevis care și gadat scotele de smir, me am gunia rovin, me întoat, sahurțele de zețolas prezident, de tu, me așine, vreda bulim, sahurțele de zețolas, ca tu lui Sneva. Me mai spui cropro, me si hotam, mă uite, vreli gadat scotele, mă simt hridan, răspund, de șeț halebaris, prezident este expresiat, prezident e igap, sui tonul clubes. Martuli partia care își acutar poziția s-a ramdenit mai argumente. Tam carebs cartuli otzne bisteaure bidgesa obrabden. Primul rugșie mista obazeram salom izura bisul să am drum de arganu martaus. Rai co sa puzoli rodesat nica guaramias șet scale bisgadet scuatele ba mica. Damat abitisi nixene beni masat ram rugurt smoguane bit gairqua. President isgadet scuatele bista obaze zogiert ma europarlamentar ma ramdenit mai coerita adreit sa daudre. Salom izura bisul ușual șet scale bista Baze განცხადებას გააკეთებდა და დღეს ბუნებრივია ქართული ოცნების წევრებმა კიდევ ერთხელ გაიხსენეს ნიკა გვარამიას მხრიდან სალომე ზურაბიშვილის მისამართით გაკეთებული შეურაცხმყოფელი განცხადებები. Ელემენტარულად პრეზიდენტს არ მოუწია არანაირი განმარტება, თუ რა მიზნებს ემსახურებოდა ეს შეწყალება და არ მოუწია არც იმის განმარტება, თუ ქონდა თუ არა საერთოდ სურვილი. Șaudebul, sovelic, patimroba și eu, rom, am șeț haleba standa ca și revit, raime, ganz haleba, ganz halebit mie marta prezidenti satus. Amitom aris soret, es aremul bebiaris, romelic, gana pirobe, simdamogi de buleba srom, prezidenti, am gazat cu televizoros, armuk medevda, holot, tavisi, asat cu at nebidan gamon dinare. Imponze rodesat squasos, ce un maciuris prezidentis institut de taudasma, personalul taudasma, personalul taudasma, și gulis cum barul ăsta casut, pentru că ara corectul lui Martu Bizgarda, e chico magalte, rezident obașita dana șaul, ba rusul isac miskete bașita dana șaul, ba cuernis mogalate obașita dana șaul, ba aset ponze rodesat. Aset zime gadat scotile bez bune, brevia ragața munda gibizgos. Ta aset ponze, rasa cu ele, ragața seriozul argumenti unde ar se bobde se stuca. Sapir cone drumul de dacă nu obita ce înșe ghidlia mie, cu aset gadat scotile bez. Rode se cama ze dama gereblat argumentația. Sa zugăduie bez armă usmenie, bune brevia, rumeschi tchobi, absolut logicura de bade bade. Ce ne-a hătrom țalcheului europarlamentare, bi vin socorț șirat nebitunebile, da, hibridul om și ertobi în home, sa cartoros din am legat dezinformațiului, campan. Nu este nici lichid de bianchol, mai e plin informațiile bune. E ca să interesează eseni. Să cartelos prezidenti spuneane plan informire bule, bitu am isi schwat ca localitate, magalitate globaluri, omis partis, sahit pact, iar isom is gadat scotile ba, ipoz holodan holot imat interes și visat sa interese, psrom polarizații, sada radicalizații, scharisca, ki te oprometat, cam sau des, ce înscrie hanaci. Prezidentul Damo Gidebeli are cu beuri factorie, da bolos, da ehmara, europarlamentari, romel mă spirda pe tcuaru, ki omes am cu resin, mi s-o dior, asta pe rob de salum, izura bișuliu. Amazemeti eha, ramt, ki se Bule băcuri de baroța, unde au tăcut rom, sau rom zurabișuile are cu damu ukidebeli. Prezidentul Hridan Nica Guaramia șețqaleba politicul actualoba sa arkargaus kartuli otsnebis tavamshdomarem Irakli Kobakhidzem gushin imedilaevshi kidav ertkhel ivarauda rom am gadatsqvetilebis dros sakartvelos prezidenti savaraudot damoukidebulad ar mokmedebda. Ეს ხო სოფობერიძე, მადლობა. Უკრაინის მაღალი თანამდებობის პირებისაგან საქართველოს მისამართით მორიგი ბრალდებები ისმის. Ამჯერად უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსი მრჩეველი ამტკიცებს, რომ საქართველო რუსეთს სანქციებისთვის გვერდის ავლაში ეხმარება. Მიხაილ პოდოლაკის კიცებულებებზე საუბრობს, თუმცა მათ არც ამჯერად ასაჩაროებს. პოდოლაკის ბრალდებები სახელისუფლებო გუნდში შეაფასეს და მათ უპასუხისმგებლო უწოდეს. Незамедлительно приведет группа, которая более-менее умеренная, она адекватно смотрит. Да, они, да. С
საქართველო აღკმულია ჩვენთვის როგორც ქვეყანა, რომელსაც პირდაპირ და ირიბად შეუძლია რუსეთს მისცეს საშუალება, რომ გააგრძელოს ომი. საქართველოს ხელისუფლება ასე თუ ისე ეძებს გზებს დაეხმაროს რუსეთს, რათა მან სანქციებს გვერდი აუაროს. თუ საჭირო იქნება, ამის იურიდიულ მტკიცებულებებსაც წარმოადგენთ ანალიტიკური ინფორმაციის სახით, რომელსაც ჩვენი სადაზვერვო ორგანიზაციები გვაწვდიან. ჩვენ ეს ყველაფერი გაგვაჩნია. საქართველო არ უერთდება იმ სანქციებს, რომელიც ჩვენი პარტნიორების ევროკავშირის მხრიდან არის დაწესებული. საქართველოს ხელისუფლების ქმედება საერთოდ ამოუხსნელია. ერთის მხრივ ითხოვს კანდიდატის სტატუსს, თითქოს შეასრულოს ყველა მოთხოვნა. მეორეს მხრივ დემონსტრაციულად უარს ამბობს სანქციების პოლიტიკის მხარდაჭერაზე რუსეთთან. ეს ეხება არამხოლოდ ფრენის აღდგენას, ეს ჩვენთვის აბსოლუტურად მიუღებელია. რასაც კობახიძე აცხადებს, ეს არის ტყუილი. არასდროს იყო უკრაინა დაინტერესებული, რომ საქართველოში გახსნილიყო მეორე, მესამე თუ მეათე ფრონტი. საქართველოს არ უნდა ჰქონდეს გათვლა იმ ერთწლოვან მხარდაჭერაზე, რომ ნატოსა და ევროკავშირის განუყოფელი წევრი გახდეს. თქვენთვის ნათელი უნდა იყოს, რომ აბსოლუტურად პრორუსული პოზიციის გათვალისწინებით ყველაფერი დამოხრუჭდება. ჩვენს მიერ გაკეთებული მოთხოვნისა პირდაპირ რომ თქვათ, რომ დასახელდეს კონკრეტული ფაქტი, რომელზე დაყრდნობითაც შეუძლია ვინმეს განაცხადოს, რომ დღეს საქართველო ეხმარება რუსეთს ამ ომის წარმართვასთან დაკავშირებით, ან მაგალითად სანქციებისთვის გვერდისავლასთან დაკავშირებით, რასაკვირველია, რომ ნულოვანი იყო აქ არა მტკიცებულება, ან გარემოება. ამიტომ ვერაფრით რომ ვერასაბუთებენ, აქვთ ინტერესი, რომ საქართველოს ჩირკი მოსწონ, ასეთ დროს გასაგებია, რომ მოტივირებულები არიან, რომ გააგრძელონ ამავე რეჟიმში და შესაბამისად სრულიად დაუსაბუთებლად სტრასბურგის გადაწყვეტილების საწინააღმდეგოდ იძახენ, რომ თითქოს და სააკაშვილის უფლება დარღვეულია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არ არის გასაკვირველი არც სამართლიანი, არც ეთიკური და მორალური თვალსაზრისით გამართლებული და რაც ყველაზე მთავარია, ამას პირდაპირ შეიძლება ეწოდოს უპასუხისმგებლო განცხადებები. პოდოლაკის განცხადების მიზანია ისეთი სურათი შექმნას, თითქოს ეს მხოლოდ ირაკლი კობა ხიძის განცხადებებშია აღწერილი, რომ უკრაინას სურს საქართველოს საომარ მოქმედებებში მონაწილეობა. მაშინ როცა ყველამ ვიცით და ყველას გვახსოვს, თუ რისი გულისთვის გაიწვია ელჩი საქართველოდან უკრაინამ. გაერთიანებული ქართულ-უკრაინული ნაციონალური მოძრაობა მუდმივად პირდაპირ ყოველგვარი მინიშნებების გარეშე მოუწოდებდა საქართველოს ჩართულიყო საომარ მოქმედებებში და რასაკვირველია ამ თემამ, როდესაც არ მიიღო სატანადო განვითარება, გახდა უკიდურესად არაპოპულარული, დღეს ცდილობენ ისე წარმოაჩინონ, თითქოს ირაკლი კობახიძე მან ქართულმა ოცნებამ რაღაცა მოიგონა. პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი საქართველოში იაპონიის ახლად დანიშნულ ელჩს შეხვდა. მთავრობის მეთაურმა იაპონიის ელჩს საქართველოში დიპლომატიური მისიის დაწყება მიულოცა და წარმატებები უსურვა. საუბრისას ყურადღება გამახვილდა ორი ქვეყნის თანამშრომლობაზე სხვადასხვა სფეროში. განიხილეს საქართველოსა და იაპონიას შორის არსებული ეკონომიკური კავშირები და მათი კიდევ უფრო მეტად გაღრმავების პერსპექტივები. ასევე აღინიშნა საქართველოში არსებული ხელსაყრელი ბიზნეს გარემო და ხაზი გაესვა, რომ ქვეყანაში აქტიური მუშაობა მიმდინარეობს პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოზიდვის მიზნით. შეხვედრაზე ყურადღება დაეფთმო თანამშრომლობის გაღრმავების პერსპექტივებს, ინვესტიციების მოზიდვის, ექსპორტის ხელშეწყობისა და მცირე და საშუალო ბიზნესის გავითარების კუთხით. შავი ლომი ევროპის ჩელენჯ თასზე ითამაშებს ევროპის პროფესიული საკლუბო რაგბის ადმინისტრაციამ ცნობილ ევროპელ გუნდებს შორის გამოარჩია და პირველი ქართული პროფესიონალური კლუბი, რომელიც ამ ტურნირზე მიიწვიეს. რაგბის კავშირსა და მართულ ორგანოს შორის მოლაპარაკება ერთი წლის განმავლობაში მიმდინარეობდა. ტურნირი 8 დეკემბერს დაიწყება. შავი ლომი რაგბის კავშირის ინიციატივით და საქართველოს პრემიერ-მინისტრის მხარდაჭერით შეიქმნა. ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივით საქართველოს მთავრობა სრულად უზრუნველყოფს ჩემპიონატისათვის დაგეგმილი მატჩები საქართველოში უმაღლეს დონეზე ჩატარებას. ქართული რაგბის ახალ ისტორიულ პერსპექტივაზე რაგბის კავშირის ადმინისტრაციამ ბრიფინგი შევარდენის სარაგბო აკადემიაში გამართა. დიდი პასუხისმგებლობა, დიდი მოტივაცია, სერიოზული გამოწვევა. ეხლა ჯერ მსოფლიო ჩემპიონატი გვაქვს სათამაშო და მე მაგისთვის ძალიან მაგრამ მოემზადებით უკვე ევროთასისთვის და ყველაზე სასიხარულო რაც არის ჩემ სიტყვაში თქვია ის არის რომ უკვე პრეცედენტი არსებობს იმის რომ საქართველოს რაგბმა ესე ამაყად შეაბიჯა ევროპულ რაგბში და იმედი მაქვს ეს მხოლოდ დასაწყისია. ულოცა სრულიად საქართველოს ქართულ რაგბს ეს მართლაც მნიშვნელოვანი დღეა. ძალიან დიდი მუშაობის და ძალიან დიდი შრომის შემდეგ ჩვენ მოგვცეს იმის უფლება, რომ ვიყოთ ნაწილი
EPCR Challenge Cup-ის ამ უდიდესი გათამაშების ძალიან დიდი სამუშაო შესრულდა რეგბის კავშირის მიერ, თვითონ ამ გუნდის მიერ. Ყველა იმ ადამიანის, ვინც აქამდე იშრომა და ამ დღისთვის მოდიოდა, მართლა მისალოცი დღეა. ეს არის ის ოცნება, რომელიც ჩვენი თაობის მორაგბეებს ყოველთვის ჰქონდა და დღეს ეს ოცნება ახდა და ეს არის ოფიციალური გადაწყვეტილება. ულოცავ მთელ საქართველოს, რაგბის სამყაროს და მინდა ხაზი გაუსვა იმ ყველაფერს, რომ ეს გზა, რომელიც დღევანდელ დღემდე გაიარა ქართულმა რაგბმა და საქართველომ, ამ ყველაფერში ძალიან ბევრი მხარე იყო ჩართული, როგორც სპორტსმენების, ისე რაგბის კავშირი, ხელისუფლება, ქართულ ფონდი და მინდა თითოეულ მათგანს, ჩვენ ვეტერან მორაგბეებს, ყველა იმ პერსონას, ვინც ამ ყველაფერში ერთი აგური მაინც დადო, უღრმესი მადლობა გადაუხადო. ახდა ქართული რაგბის ოცნება და ჩვენ მოგვეცა საშუალება, რომ ევროთასებზე მივიღოთ მონაწილეობა, რაც მრავალი თაობის ოცნება იყო. ვიტყვი იმას, რომ ერთწლიანი მოლაპარაკებები მიმდინარეობდა EPCR-ის ხელმძღვანელობასთან რაგბის კავშირის მხრიდან და საბოლოო ჯამში შეუძლებელს მივახციეთ ამ ფაქტით და მოგვეცემა საშუალება, რომ კიდევ ერთი ნაბიჯი წინ წავიწიოთ. მე ვფიქრობ, რომ EPCR-ის ტურნირები ეს არის უმაღლესი მწვერვალი, რისაც შეიძლება საკლუბო დონეზე იბრძოლო და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ხდება ქართული რაგბის განვითარებისთვის. დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, მთავრობას იმისთვის, რომ მუდმივად მხარდაჭერას გრძნობთ, თითოეული მორაგბე, რაგბის კავშირი და საბოლოო ჯამში ულოცავთ მთელ ქვეყანას, იმიტომ რომ ეს არის როგორც ეკონომიკური, როგორც რაგბის კუთხით საზეიმო ვითარება, შესაბამისად ეს არის უმაღლესი მიღწევა ჩვენი ქვეყნისთვის. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეს საგარეჯოში მოსახლეობა დაუპირისპირდა ლევან ხაბეიშვილის გამოჩენას, ადგილობრივთა პროტესტი მოყვა. ხაბეიშვილი და პარტიის სხვა ლიდერები საპენსიო რეფორმის შესახებ პენსიონერებს უნდა შეხვედროდნენ. სიტყვერი და ფიზიკური დაპირისპირება რამდენიმე წუთის განმავლობაში გაგრძელდა, რა დროსაც დაზიანდა კამერები და რამდენიმე ადამიანი მსუბუქად დაშავდა. პროტესტის მონაწილეების განცხადებით, ნაციონალურ მოძრაობას საგარეჯოში ჩასვლის მორალური უფლება არ აქვს, რადგან დავით გარეჯი სწორედ მათი ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში გასვლისდა. არ მოერიდნენ აი ამ პენსიონერებს, რომელსაც თქვენ ალბათ გადაიღებთ, აი ამ ადამიანებს ესროდნენ ქვებს და მათ შორის უსწორდებოდნენ ფიზიკურად ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს. ჩვენ ვაპირებთ ყველგან ჩასვლას, ყველგან მუშაობას. მილიცია თავად აორგანიზებს, თავად არის ორგანიზატორი. დავით გარეჯის გამყიდველებს არანაირი უფლება არ აქვთ, რომ მოვიდნენ საგარეჯოში დავით გარეჯის მადლიან მიწაზე ისაუბრონ. იქნება და კიდე აქვთ გეგმაში რაღაცების გაყიდვა. მე შემთხვევით მოვხდი აქ, ნახე ეს არეულობა და შემოვიერთე, რა თქმა უნდა. მე ამ ქვეყნის მოქალაქე ვარ, ვარდებული ვარ, დავით რა მიყვარს ჩემი საქართველო. ნაციონალური მოძრაობა გაყიდა საქართველო. რომელ ერთი მიზეზი ჩამოუთვალო კიდე, რა ვიცი. რასაკეთებენ ეგეთი? ეგენი ერი ორად გახლიჩეს და შუღლს და აგრესიას აღუივებენ ქართველ ერთში. შეტყობინები საფუძველზე 3 წუთიც არ იყო გასული, გამოვცხადით მყისიერად პოლიციის თანამშრომლების შემთხვევის ადგილზე, რომ მოვედით, განიმუხტა ძალიან მალე სიტუაცია და არანაირი სახის დაპირისპირებას ადგილი არ ქონია. ეხა ვერ კვებით, ნახულობთ ერთ მხარესაც, მეორე მხარესაც, ვის რა სახის დაზიანებები აქვთ, თქვენ კოლეგებსაც ვესაუბრებით, ვერ კვებით სიტუაციაში. გიორგი ამილახვარმა ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან მორიგი სამუშაო შეხვედრა გამართა. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენლებთან ერთად ზოგადი პროფესიული და უმაღლესი განათლების მიმართულებით არსებული გამოწვევები და მათი გადაჭრის გზები განიხილა. ასევე განათლების ყველა საფეხურზე კერძო სექტორის ჩართულობის გაძლიერების მნიშვნელობაზე გამახვილა ყურადღება. შეხვედრა კითხვა პასუხის რეჟიმში წარიმართა და მონაწილეებმა მინისტრს საკუთარი იდეები გაუზიარეს.
Detalurat gavatsani ganatslebis qvela sapekhuris gamotsvebebi da iskhedvebi da reformebi romelzets akhla mushaobt saministroshi umnishmelovanesia rom kerzo sektori aktivurat iqos chartuli განაცლების ყველა საფეხურის რეფორმაში, ვინაიდან მათი მხარდაჭერის, მათი ჩართულობის გარეშე ძალიან რთულია სხვადასხვა შედეგების მიღწევა. Ამის სრული მზაობა დავინახეთ ჩვენ დღეს უმსხვილესი ბიზნეს წარმომადგენლების ხრიდან. Ჩვენ ძალიან ბევრ კომპანიას და ესეთი მთელი ბიზნესის პრობლემა დაახლოებით 20%-იანი ქრონიკული დეფიციტი გვაქვს კადრების. Ანუ ვინ ადამიანები და ამ ადამიანებს ვერ შევძლოთ. Კიდევ ამბობ, ორი საკის პრობლემაა, რომ შრომის ბაზარზე არ არის საკმარისი კადრი და ასევე მეორე კიდევ უფრო მწვავე პრობლემა არ არის კვალიფიციური კადრები. Დღეს ახლა საქართველოს ბიზნეს ასოციაციას გვეკრება განათლებისა და მეცნიერების მინისტრთან შეხვედრა ბატონ გიორგი არმადახვართან და სწორედ ეს მის ინიციატივა და ბევრივე ჩვენი ორივე მხარის ინიციატივა, რომ ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ, რომ ბიზნესმა და მთავრობამ რა უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ ეს პრობლემა გადასცეს. Ძალენჯიხის მუნიციპალიტეტის მერს გია ხარჩილავას კვლავ თანაგუნდელები უპირისპირდებიან და მას იმპიჩმენტით ემუქრებიან. Მათი მტკიცებით, მერი დაკისრებულ მოვალეობას არ ასრულებს და თანამდებობას პირად ინტერესებისათვის იყენებს. აქედან გამომდინარე, თანაგუნდელებს მიაჩნიათ, რომ მერმა თანამდებობა უნდა დატოვოს. Ამ ხმაურიან განცხადებებს წინ უძღოდა მერის გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც სოფელ ჯვრის წარმომადგენელი მერმა სამსახურიდან გაათავისუფლა. Ამის შესახებ ირაკლი ხარჩილავამ სოციალურ ქსელშიც დაწერა. Mis am pos maleve gamohmaura Challengers mokmedi meri დაგამარცხებ ყველგან და ყოველთვის ხალხის წინ საჯაროდ გეგონა მერობა შენით მოიპოვე გულის სიღრმეში მშვენივრად იცი როგორ გახდი მერი და სწორედ ამისი აღიარება რომ გიჭირს მაგიტომაც დარჩი მარტო მერიაში იმ მერიაში რომელშიც ყველაფერი კეთდება საქმის გარდა რამდენი რაღაცის თქმა შემეძლია მაგრამ ამით დავასრულებ ჩემი შეტანელი უდიდესი წვლილით მოხვდი და ჩემივე შეტანელი უდიდესი წვლილით წახვალ ისიც მახსოვს თუ შენ მოგიწევს წასვლა მეც წავალო ხო და გელოდები დემოკრატიული ჰაბი Reclamii შემდეგ პირდაპირ ეთერს უკვე განაგრძობს ნათია სორდია თავის სტუმრებთან ერთად მე კი გემშვიდობებით ხვალამდე ნახვამდის დაგველოდეთ ჩვენ მალე დაბრუნდებით მოგესალმებით კიდევ ერთხელ ქრონიკა პირდაპირ ეთერში რეკლამის შემდეგ მივესალმებით ჩვენ სტუმარს საპარლამენტო პოლიტიკური ჯგუფის ხალხის ძალის თავმჯდომარეს ოზარ სუბარი გვერდდება პირდაპირ ეთერში მოგესალმებით ბატონ ოზარ მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის მოგესალმებით ქალბატონო ნათია და მივესალმებით ჩვენ მაყურებელს მინდა საუბარი დავიწყოთ იმ თემით რომელიც დღეს მთელი დღის განმავლობაში არის ერთ-ერთი მთავარი თემა მედიაში და რასთან დაკავშირებითაც სულ ცოტა ხნის წინ გაკეთდა საპატრიარქოში განცხადება გულისხმობ პატრიარქის მოსაყდრის ჯანმრთელობის მდგომარეობა საპატრიარქოს პრესამსახურში არ გამორიცხეს, რომ მათ არ აქვთ მართალი ამ მტკიცების უფლება მოწამვლის ვერსიისა, თუმცა მამა ანდრია ჯაღმაიძემ არ გამორიცხა ეს, რადგან ნივთიერება, რომელიც მეუფის სისხლში აღმოჩნდა, არის შემთხვევები, რომ გამოიყენება მოწამვლისთვისო. Ალბათ ამ ეტაპზე რთულია რაიმე შეფასების გაკეთება, მაგრამ საინტერესოა თქვენი კომენტარი, თუ ეს ვერსია სპეციალური საგამოძიებო მოქმედებებით დადასტურდა, რასთან შეიძლება ჰქონდეს საქმე, რითი შეიძლება ეს აიხსნას? Პირველ რიგში ჯანმრთელობას ვუსურებ მეოფეს შიოს, მადლობა ღმერთს, რომ ამ წუთში მის ჯანმრთელობას რაღაც ისეთი სერიოზული საფრთხე არ ემუქრება. ზოგადად დასკვნებისგან თავშევიკავები, იმიტომ რომ საკმაოდ თავშეკავებული იყო მამა ანდრია საპატრიარქოს წარმომადგენელი, მართალი არ გამორიცხა, მაგრამ დადასტურებითაც არაფერი არ თქვამს და მეც ახლა ძალიან გამიჭირდება შორს წასვლა, იმიტომ რომ ხვალზე რა აღმოჩნდება, ნამდვილად არ ვიცით. საჭიროა, რომ ძალიან სწრაფად წარიმართოს გამოძიება და დარწმუნებული ვარ, ყველაფერს ნათელი აეხდება. თუმცა ფაქტი ერთია, რომ ჩვენ ამ წლების განმავლობაში გვახსოვს არაერთი თავდასხმა მეუფე შიოზე, ზოგადად ეკლესიაზე, მაგრამ ზუსტად მიზან მიმართულად მეუფე შიოზე იყო ხოლმე თავდასხმები, ცილისწამებები, აცხადებდნენ ხან რუსეთის აგენტად, ხან რუსეთის პრორუს ადამიანად და დღეს იგივე ტელევიზიები, იგივე ადამიანები ამბობენ, რომ აი ამ მოწამვლაში, უკვე მოწამვლასაც ლაპარაკობენ როგორც ფაქტზე, არის თურმე რუსეთის ხელი ურევია და
zogadat tu tavshe ka ubuli ikneba qvela adamiani eklesis mimart aseti tavdasqvebis gandats am motsilitsarabis gandats ikneba uketesi mitometes ratkomanda zalyan shemashpotebelia rodesats tseldeba khmebi sgaus ძიმე დანაშაულებზე, როგორც შეიძლება იყოს მოწამლა, ჩვენ გვახსოვს ერთი ასეთი ფაქტი და ისიც კარგად გვახსოვს, რომ მთელი ეს ქართული მართლა მტრული ქვეყნისათვის მტრული ოპოზიცია როგორ დადგა იმ ადამიანის დაცვის სამსახურში, რომელიც ბრალდებულია სამივე ინსტანციის სასამართლოს მიერ ამ უმძიმეს დანაშაულში. Კარგით, მოდი გადავიდეთ სხვა მთავარ პოლიტიკურ თემებზე. უკრაინის ხელისუფლების მხრიდან საქართველოს მისამართით ბრალდებებზე, რომლებიც უკვე ყოველდღიურ რეჟიმში ისმის. სააკაშვილის მკვლელობის მცდელობაში დადანაშაულება გაგრძელდა უკვე სანქციების გვერდის ავლის მორიგი ბრალდებით. Რა მითამაშა მთავარი როლი ურთიერთობის ასე გამწვავებაში, როგორ ხსნით? Მხოლოდ მიხეილ სააკაშვილის ფაქტორია ის, რა მათ ორმხრივი ურთიერთობა ორ სახელმწიფოს შორის ვითარებამდე მიიყვანა. Პირველ რიგში ბრალდებები გვესმის უკვე ომის დაწყების პირველი დღიდან, თუმცა მარტო ბრალდებებით არ შემოიფარგმოლა სამწუხაროდ ყველაფერი და გადაიდგა რამდენიმე ძალიან არამეგობრული ნაბიჯი ქართული სახელმწიფოს მიმართ და ბოლო ნაბიჯი ეს იყო საქართველოს ელჩის პირდაპირ უკვე გამოძევება უკრაინიდან. Ეს ის ელჩია, ის ერთ-ერთი გამონაკლის ელჩთაგანი, რომელსაც ერთი წუთით არ დაუტოვებია უკრაინა, ერთი წუთით არ მოუცვლია ფეხი უკრაინიდან კი არა კიევის დედაქალაქიდან, როდესაც იქ იყო ძალიან საფრთხე სერიოზული, რომ თავდასხმა შეიძლება მომხდარიყო, რომ შეიძლება და დაცემულიყო კიევი, ყველა საელჩომ დატევა და საქართველოს საელჩოს არჩევნებს თანამშრომლებს და პირადად ერთ სარდაუტოებს არდაუტოებიათ საელჩო და დღეს ასეთი ნაბიჯი მის მიმართ არის გამოუგნებელი. ისევე როგორც გამოუგნებელი იყო თავის დროზე საქართველოდან ელჩის გაწვევა მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ჩვენ არ მივეცით უფლება საქართველოდან მოხალისეებს, რომ სპეციალური თვითმფრინავით გაფრენილიყვნენ უკრაინაში. გასაგებია, რომ მოხალისის ჩასვლას, ვისაც ომში წასვლა უნდა, ერთი დღეც კი არ ჭირდებოდა, ნახევარ დღეში იყო შესაძლებელი და არც ერთი ქვეყანა არ აგზავნის მოხალისეებს გავს თვითმფრინავით, იმიტომ რომ ეს ნიშნავს პრაქტიკულად ომში ჩართვას და სწორედ ეს იყო სურვილი, როგორც ჩანს, იმ ადამიანის, ვინც ელჩის გაიწვია თავის დროზე და ელჩს ვერავინ ვერ გაიწვია და ზელენსკის გარდა განცხადებაც პირადად მან გააკეთა და ეხლაც ეს არის ერთადერთი მიზეზი. ანუ საქართველოს ომში ჩართვა არის ამ შემთხვევაში მთავარი ამოცანა, რის გამოც და ამ ამოცანისთვის იყენებენ სააკაშვილსაც, ამ ამოცანისთვის ხდება ის ბრალდებები, რაც საქართველოზე ხდება, თითქოს საქართველო გამოიყენება სანქციების გვერდის ავლისთვის, ბრალდებები და დასანქცირება ქართული ავიაკომპანიის და მისი ხელმძღვანელის, რომ რატომ აღდგა რუსეთთან ფრენები, თუმცა თავისუფლად დაფრინავენ თვითმფრინავები ჩვენს მეზობელ სომხეთში, აზერბაიჯანში, თურქეთში, აღარ ლაპარაკობ უფრო შორეულ ქვეყნებზე, თქვათ, როგორც არის ჩინეთი, ინდოეთი და სხვა და არავის არ მოსულია აზრად, რომ დაესანქცირებინა რომელიმე ეს ავიაკომპანია, რომელიმე ავიაკომპანიის ხელმძღვანელი, მაინც ამით საქართველოზე ატეხეს მსგავსი გნიასი. ეს არის ჩვეულებრივი მტრული ნაბიჯები საქართველოს მიმართ გადადგმული და ამ შემთხვევაში მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ქართული საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები ხშირად ამბობენ, რომ ჩვენ ვაგრძელებთ ცალმხრივ მეგობრობას, ცალმხრივი და უიმედო სიყვარული გამიგია და მეგობრობა არ არსებობს. ბატონო, მაინც კითხვებს ჩვენს ყველაფერს თავის სახელი უნდა დავარქვა. კითხვებს მაინც რა უფრო შეიძლება აჩენდეს აი ამ განცხადებების, ბრალდებების, ელჩისთვის ქვეყნის დატოვების შეთავაზების ფორმა თუ აი ამ სიტუაციის ასე გამწვავების დრო, იმიტომ რომ ეს ორი თემა, სააკაშვილი და სანქციები, აი თქვენს გაიხსენეთ სულისმოდა ორი ქვეყნის ურთიერთობაში გასული წლის გაზაფხულის შემდეგ, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ ახალი ძალით გააქტიურდა მას შემდეგ, რაც მიხეილ სააკაშვილის საქმესთან დაკავშირებით სტრასბურგ გადაწყვეტილება მოვისმინეთ და სანქციებთან დაკავშირებით სანქციების ჯგუფის ვიზიტის, ჯგუფის წევრების განცხადებები. ანუ არ აღმოჩნდა არც ერთი აი ეს ფაქტორი დამაჯერებელი? სანქციებთან დაკავშირებით ტექნიკური ჯგუფის ვიზიტი რამდენიმე დღეს გაგრძელდა საქართველოში და არ აღმოჩნდა არც ერთი ფაქტი, რომელიც სანქციების დარღვევაზე ილაპარაკებდა.
Pirikit, mat madloba gadauhades, sakartolus, sakartolo ase zustada surleps, artașorisul sancțiebis, somothoneps, da, sakartolus teritoriul, arari gamokanebuli, sancțiebis, guerdi saulist. Sursa daman gaatsopa, globalul, omis partei, aromatgen lebi, rogurc, kwehnis, șignit, ce ne opoziții, aromatgen lebi, se kwehnis care tata, da, zustad, amis kamuzahili, rogurcans, patoni Michael McPolis, kans hadeba, romelmat. Pirdapir moucoda sakartvelos tavis radio tavis plebistvis micemul intervjuši rom omši chavertot pirdapir moucodebebi iqo amisi gamoats pirdapir tkva rom martalia ik ar dadasturda magram chven movipoebt avtsleba tkitsebulebs rom sakartveloshi xteba sanktsiebis gverdisavla da upro shortsats ki tsavida da gamoatskhada ro sakartvelo romelis iqo tsurme demokratiis democrații suazisi, acum s-au lăsat să cartolu dreș agarari să este democrații suazisi. Zeci, adamii ne bismotați baruchte boda, irda bir cuțașii, da șavatis magaliti guaxos, adamii ne bismotați baruchte boda, culolu bada, şem de exuașii că dacă debat sindelianista, cardavas magaliti bi guaxos, nu cihepși adamii culolu bebzi agarul aparago basor mustatze, roadioda. Ușor de cicat și mulți oameni cu dări adamene bizarau de nu bada. Oriam de ni, că de practicul a trebuit să ușor de îngarat, să omul să Georgi tu ușor masic de lise exporti uțoada da igive termeni rogam că ne boli cam smocșe ne vepșis. Turmesc copila democrații zoazisi da. Trebuie să rodesc smartla adamene spuleve bistat soare. Umagle stone ze sa cartoloși. Este copila ucandache. Vagabla paragobim. Arcene biscac albe baze de oameni, scoara mezeri, tesa, cașul, inarcene de holme, heli și plebat magram. Rogurc chans, batonim polistuis, salen misare biho, is omis ritorica, romelit se orieta s odhitli dan daisco sa cartolom rusetistii ne-am degdar, romelit nabigina, bigam, am cifebda sa cartolos teritoriul bis ocupația sa rusetan. Oms, rusetan oms, romelic veraițila, tavidan sa acașul, mada mi s-a heli su plebam da. Arată veraițila, aramet se aramt cu rod, nabic, nabic, am ți febdat cu da, ai nabic, nabic, mom ți febis, magaliti, orodesat, codoris heuba și șei panes, tavdaci sam, slujit zalebi, romelic, practicul adicarul de copilicunen, rodesat, codoris heuba star cu semu abhazeti, rodesat, practicul adagat gines, sam pretosetis copilii autonomiuri olkis teritoriul mtlianoba da igive ahalgoris raioni romelsats romelis chedioda mtsxetamtianetchi gamoqves mtsxetamtianetidan da sheiqvanes isev samkretosetis olkshi ais qolaperi iqo nabijnabij sula ikitken rom de okupatsiisvis sheiqnat legaluri საფუძველი რაც მოხდა კიდევაც 2008 წელს. Ნუ აღარ ვლაპარაკობ იმ საყოველთაო ცნობილ ფაქტზე, რომ ომის დამთავრებიდან თვენახევარში სააკაშვილმა სტრასბურგის რეზოლუციაში პრაქტიკულად საქართველოს და თავის თავს პირადად დააბრალა ომის დაწყება, ხოლო ქართულ ჯარისკაცებს და ქართულ ჯარს დააბრალა საერთაშორისო ჰუმანიტარული და იმას სამართლის დარღვევა და ადამიანის უფლებების საერთაშორისო სამართლის დარღვევა, როგორც არის კასეტური ბომბების გამოყენება, როგორც არის მშვიდობიანი მოსახლეობისთვის სროლა და ადამიანების წამება და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი დააბრალეს საქართველოს და ეს ყოფილა თურმე დემოკრატიის ოაზისი, ეს მოსწონს ბატონ მაკფოლს და მასაც და მის ომის პარტიის საერთაშორისო თუ საქართველოს წარმომადგენლებსაც და უკრაინის წარმომადგენლებსაც უნდა გაუწმილო იმედები, აღარ განმეორდება ის, რაც იყო 2012 წლამდე. მაინც დაუბრუნდები უკრაინის თემას, და უკრაინის ხელისუფლების თუ მომცრო საშუალებას, უკრაინის ხელისუფლების წარმომადგენელთა განცხადებებს. ღვთიში გაითიშა? Არა, გესმით ჩემი ხმა. ჩემი თუ გესმით? Sozar Subartam sau Brobdit, da, ubrundabit sau ramdeni mecamši, sapram de politicul lui Cupis, Halhis Alis, politicul lui Cupis Tamč, domarie, Čuenis, domarie, da, sau Brobdim, Gans Hade Bazerom, Alis Halhis Alis, Sahelit Gušin, Gavrcel, da, rumlitac, politicul lui Cupis Gamu Echmaura, Ukraina și sancțiile bisagit, Hevzem Omšavič, Cupis Maik, Makpolis, Gans Hade Bazda, Im Gans Hade Bebs, Racismis, Ukrainis, Helisuklevic, Armat Gelebis, Pridam Baton, Sozar Gesmit, Čueni.
Miuhedovat Ucrainis Mavalcinos Niskans Hadebe Bisarom, Sakartolos, Eurointegrații, Zazek, Adam Scotti, situația Ekneba, Ucrainis prezidents, Esnam Zuladase Araris, Tumca Argamovic, Haurat Mandaro, Sheirleba, Gamokene Bulik, Nas, Tada Avralon, Ubralodru, ai Ucrainis prezidenti Radganaris, Cinamdegi, Zelenski Radganaris, Cinamdegi, am tu arvazlut Sakartolos candidati status. Esheirleba Ikos. Mizezit, da, abralon, magram. Este vera nairad, verikneba, realuri, mizezi, imitoro, Sakartvelos, Eurokavshirshi, integrația sueten, europuli, kvekanebis, Eurokavshiris, Eurokvekanebis, khelisuflebebi. Tumca gashoris. Tumca erti kvekana, ruagmoshtes, romelits, aris, omis, partiis, cinashe, valdebuli, roșiasulos, mati, mothona, amșem tkvashi, am eserti kvekana, misi khelisufleba, cava, cinamdegi, da, bunebrugvaro, Sakartvelos, konsensusis garashe, vermianicheben, Eurokavshiris, Eurobas. Ai amșem tkvashi, ratkmaunda, mosalodnelia, rom, mizezi, modzebnunda, es mizezi, sheileba, ikos, როგორც ზელენსკის წინააღმდეგობაც, ისე შეიძლება იყოს, რომ თითქოს საქართველო ის 12 პუნქტი არ შეასრულა და უამრავი მიზეზი შეიძლება იყოს. თუმცა თუ ობიექტური კრიტერიუმებით მიუდგევით, ამ შემთხვევაში ყველასთვის ნათელია, რომ საქართველო ბევრად წინ დგას ევროინტეგრაციისთვის საჭირო კრიტერიუმების დაკმაყოფილების გზაზე, ვიდრე დგას უკრაინა და ვიდრე დგას Moldova, Ucraina, Zegasagebi, Mizezebi, Gamma, Mahulep, Kuradgaba, Simitoro, Ucraina, Riomši, Magram, Moldova, Romelicari, 10 euro, Sadas, Corupția, Aris, Umagles, Toneze, Sadas, Opozițiul Partiei, Sakrdalva, Čoulebru, Sesadikca, Sadas, practic, Valde, Biscareșe, Isaac, Aveben, politicul oponent, Epstamat, Čoris, Kopil, prezident, Sadas, Mai, Seti, Dausabutebe, Liberalde, Bit, Damas, Vičoenebe, Romesaris, Eurointegrație, SRS, Magaliti, Turogor, Undaševas, Eurokavshiris, Mothonebi, Nugasage, Biaro, SRS, obiecturi, criteriumebi, SRS, Ragaca, Zecola, Imistisrom, Sakartolo, Ragaca, Gakretosta, Raun, Raris, SRS, Tadirti, Rom, Omši, Undačaver, Tucho, Mothona, Sakartolo, Smimart, Vereknebat, Dac, Evan, Laparakov, Dit, Rakia, Fu, Ivisa. Ucrainii interviuze la Barakov, Gvari Damovicla, Makpolis interviuze, Romelic Aseve, Pirdapir, la Barakov Simazero, Meore Prontis Kahsneș, Nisem Tkhovaši, Ruseti se gaučir deba, Ruseti Zulebulik deba, Aram Hod, Mola Barakov Damovic, Aram Hod, Ukandai Hios, Aram Čerleba, Kapitulacijski, Kamuac Hado, Dosvaj Saris, Mizani, Ristuisac Hdeba, Sakartveloze, Aseti, Armoudgeneli, Sahis Zecola, როგორც Ucrainis ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან, ისე აი გლობის ომის პარტიის ისეთი წარმომადგენლების მხრიდან, როგორც ბატონი მაკფოლი გახლავთ. ბატონ საზარ, და მაინც სანამ ვიხილავთ რა იქნება გადამწყვეტი ევროკომისიის მხრიდან გადაწყვეტილების მიღების დროს, იქნება ეს პოლიტიკური მიზანშეწონილობა ან პოლიტიკური ფონი თუ 12 პუნქტიან დავალების ტექნიკურად შესრულების ხარისხი, მაინც არის ერთი პრობლემა აი ამ 12 პუნქტში, ეს არის დეპოლარიზაცია. აი რა მასშტაბის გამოწვევად რჩება ქვეყნის შიდა პოლიტიკაში დეპოლარიზაცია, იმიტომ რომ დაპირისპირებამ, როგორც ვადევნებთ თვალს ბოლო დროს მოვლენებს, გადაინაცვლა ქუჩაში. რამდენიმე დღის წინაც გავხდით ასეთი დაპირისპირების მომხრე, დღესაც კახეთში. მართველი ხელისუფლების იმ საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ხართ თქვენც, მიუხედავად იმისა, რომ აღარ ხართ ქართულ ოცნებაში. მართველი უმრავლესობის წვლილი და როლი როგორია იმაში, რომ ეს დეპოლარიზაციის ხარისხი მცირედით მაინც შემცირდეს? ყველა სხვა punctizgan განსხვავებით დეპოლარიზაცია ვერ მოხერხდება თუ ორივე მხარე არ იქნება ამაზე თანახმა, მაგრამ და ორივე მხარე თუ არ ჩადებს გარკვეულ წვლილს, მაგრამ როდესაც ოპოზიცია გმირად აცხადებს ადამიანს, რომელიც ცეცხლს უკიდებს პოლიციელებს, სოციალურად უკიდებს ცეცხლს,
să zic că poliția este mancată. Rodesa sau opoziția s-ar umani în lebi, hiat la baracoveru, turme parlament, zeci turme de parlament, șeci de lupă de poliție, lipsa tavdas, lebi, escopila Europului Democratia, da, amis magali, scoazile de turme Europului peli demonstrante, bitschadia mașinii, alianțe negliari, vila paracot, depolarizația zeda, polarizația scharistă și MC rebaze. Dar Rodesa s-a magherut, cu cea și Adamia nebi, pasuh semen, Trebuie am opoziție, radicalului opoziției, să arumat din lepsta, i ca să se vehițeba radicalizația. Cu ce ceașe s-a rezultat gamuzahili im ritoricis, ratăritați opoziția, am artleps, zaladobas, cu ceașe, ritați opoziția, am artleps, poliția lepsa, tavdasmas, ritați opoziția, am artleps, parlament și șeci ritul lepsa, a se șende. Urbim, hridan, unde șeți cu desesta, mă uțo de ce hardam ce lepsa, a nu acobiam provocație, ar gada uiden zaladobaze, magram, ilorixia că opoziției pasuvisce blubari, și s-o gmira, dar nu gamu ați cadeveni, madame, ne pșum lebis, martla, gmir poliție leps, este hauses hmienda, mat cesc suki debe. Nu ce am ule, europarlamentare bi, Viola von Kramos, Kulis, pe vam ce cu așa, nu dat gebian, aia am poliție leps, taundam schmelebis, taundam schmelebis, asta s-a văzut cu ceașida, mitinge vze, da, amit nu mi se men, zalian sud, magalit, cartol, radical leps, romlebis, și se da, spoila per sa ketebeni, mi se sus, a cartoloși, rugurme revoluții, schizit, muahtinon, helisulobilis, helisulobilis, suleb. Sluleba, imitor, zalen carga de ziarul, mat, are act, hardacera, sacartulus, musahlovis, fritan. Aia este aris, depolarizație, skza, da, carga e kneba, tu am, da, da, sore, depolarizație, sken, gadat, kmuli, pirueli, nabiji, kneba, sacartulus, suis, candidati statusis, miniceba, imitor, candidati statusis, miniceba, cuetra, daiceos, im radicaluri opoziții, imedebi, rumlebis, picrobero, tu sacartulus, armii greb, candidatis. Status sahșpotebuli, halki. Magram, ami șanse, ami șanse, rogorți. Gamu, că ne vașe sa zlebeli, gamu, da, mă întorc. Halki sahșpotebis, gamu, că ne vașe sa zlebeli, kneba, sa cartuloși revoluției, smohtena. Magram, ami șanse, rogorți, halki sa pleba, am bobsta politicul, gata, ți poate la bișansi, rog, mesi, o sa cartuloși, sa surule, ar se urmăcita, te urmăcita, atse. Da, martul partei stam zoma, am este agniș, nagușirăm, dacă am bești tu, ide vert, halgan, meu, da, sa martul gata, ți poate la bam, șem troși, sa zogadă, am spus, mă guți, au imazemet, de ali sa hsna, vidri, a cam de vag et hebdi, to, ai. Tkveni politicul, ciups, uci, rau, sa se utcoate, nișa, tu șeit la base, it, cot, sa zogadă, am spus, meti si martlist, kmis, risi, ahsna, șeit la bam, uci, am chem trova și ase chem trova și tu îi vara udept mă vule nebis ase ganui tare bas, chiar și supra bas azo gado abistuis. Ce ne trecuari că nu mătura lebi vikavit n-am dulat drum halchistuis cuet cu ai simart la romeli sali așira digo holme. Culoare pi romeli sali soda azo gado ebam da am simart list cam bevradu prodatia sa cartoloși temperatura bev imitoro simart li tauciuruli halchistala sin martla vera periver tautgeba da ai am simart lem. Ca aceta istorie, dreș, halchma, gătile, bietu, câte tici scrâcte, băcul, doarăpși, rătipis, zetolebia, sacartoloze, dar rătipis, zetoleb, suzleb, sacartolos, chelii supleba. Am de înmet ristin, cei noi visine, ducrainis, tavdasvis, ministris, gama ugnebeli, canschadeba, romelis, mouțel de da partnerepsom, ai ucrainari sau câte sub poligoni, misiușul, gamus sadut, cola naieri, tipis, iar agida, mugat, odes, se iar agibioda. Nu, cei noi arguindaro, sacartolo, ipos, aseti, poligoni, cei noi guaxos. Cartul poeziidan, sa cartul orzoașul a listului la Sao Mario Colelo, da, agarmides, loicos, agarmides, idem, un mod gadarcenis, gadarcenis regim și icos, ce nu e Canada, ce nu e Șevinar, ce nu e Tușidu, Bezari, sunt taurezi, dar tu am istuit, sa ciroic nebac, ideo prometi, culoarul informației bigamovita, nu, tu ra, tipis zetole bico sa cartulos care li spre baza diac ce n-am asa țar moveri de vita. Tumța am culoarul informație bis gamotanas, unde au nici notisit strom, dar le-n xirat gipase ben antidasavur propagandat. Sa cartulos gadar ce naze didi amuțan arăb se bobsta antidasavuri propaganda a ich nebatu anti-agmosauluri propaganda, absolut dar mai interesat, rodesat, sa cartulos interesat zel la parakira, ce e heba da sauluri democratiului, ideale bisat vertule, bazaram gonia, era da ce înzede, ce înstana gundele, de ufro, meti ertculim, om crehaute sau asta. Adamene bis sameba, sa cartulos om și ceartva, adamene bis tot scladahrata, da,
gădăgde bazvăși vericneva da saluri ideale bisadmi ertculeba da sauleti mevici asetiro da sauleti aris sam şidoba da sauleti ari adamenii suplebe bis da cuada sa cartolus gădar cenaze uprodi diamusana cien aragok stres. Ძალიან დიდი მადლობა ქრონიკის კითხვის პირდაპირ ეთერში საპარლამენტო პოლიტიკური ჯგუფის ხალხის ძალის თავმჯდომარე სოზარ სუბარი პასუხობდა. ქრონიკა 5-ზე ამით დასრულებულია, დაელოდეთ დღის მთავარ გამოშვება ზუსტად 8 საათზე. მიმდინარე სიახლეებს გაეცანით იმედი ნიუსჯიზე, მე სამშაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.